Мөн салмыг чим магаурэ бэлөө да трэс ахал тамаш армогидгээ салсав. Айс мадзлевс тавидан аман канас мегорево ძალიან ლამაზია მარკაც მაქანაც მომწონს მაგრამ რაღაცები არის მეგობრებო ეს ჩემი ძმის მანქანის ნომერია უბრალოდ დავაწერე ეს მანქანა არის JJ ყველაზე კარგი მანქანა ჯერჯერობით დაეთ მეგობრებო მომდევნო მანქანები შეხედეთ აგერ მეგობრებო აი ამის ილომი და მეგობრებო კიდე JJ-ის და მინდა ვიყიდო კიდევ აი ეს მეგობრებო ეს მყავდა ეხა ის აშებს ვითამაშებ რომელიც ადრე უკვე ვითამაშე მე მეგობრებო და ამით უფრო დაგანახოთ თუ როგორია თამაშის სტილი ასე თქვათ მეგობრებო და ჩემი არხი შეგძლია და ლაიკო და გამოიწეროთ მეგობრებო ყოველ 50 ნახვაზე სულ ჯამში მოგროვდება 50 ნახვა თვითონ ვიდეოს დავდებ მაგრამ ჯერ თავიდან დავარღვევ წესებს მეგობრებო თავიდან წესებს დავარღვევ და უნდა დავდო და კიდევ ბევრი ვიდეო თავიდან ერთდროულად თითქმის მეგობრებო და მეორე დარეგულირდება ყველაფერი და ასე უფრო კარგი იქნება აი მეგობრებო შეუტიოთ რა იყო შემეშალა რა მე შეიძლება ხოლმე რაღაცები მეგობრებო და წავიდეთ და ვიაროთ მეგობრებო ნახოთ აი მეგობრებო წავედით უკვე რა კარგია რა კარგი წავედით წავედით სიჩქარე გაძლიერებული მაქვს მანქანისთვის და ჯერჯერობით სწრაფი მანქანა მყავს მე, მაგრამ ონლაინში მინდა ვითამაშო, მაგრამ ონლაინში სამი მანქანა არის საჭირო და ამიტომ მინდა მეც შემოგთავაზოთ სხვადასხვა მანქანების ყიდვა და გაყიდვა. ვაი, კიდე გამდავეჯახე. აუხი, აუხი, აუხი. ოი, და აჰა. გონი რაღაც რიგზე არის. გონი მეგობრებო ასე ვქნათ. ჩაუაროთ ამ ტრალიერს. ჩაუაროთ. დამ დავიჯახე. მეგობრებო ასე გამოდის. ფულს არ გიჩვენებს მეგობრებო. ნიარ მის არის 5 აწერია. ეს ვიცი 100 ჩამირიცხება, იმიტომ რომ თითოზე არის 20. მეგობრებო და high speed მაგალი სიჩქარე ანუ 29.5 ანუ 295 295 ოქრო ჩამერიცხა და ქულა მოაგროვე 2254 ანუ 254 ჩამერიცხა ამაზე ქვემოთ დისტანცია რო დავიცვი ეს არის 2.4 კილომეტრის განმავლობაში დისტანცია მეგობრებო და ეს არის 240 ოქრო. აგერ მეგობრებო, გავაგრძელოთ ისევ. ტურბოს მივიდეთ და წავედით მეგობრებო, აბა ნახოთ რა ხდება. მეგობრებო, ეს გვერდზე არის შესანელებელი კადრი. აი დავეჯახეთ მეგობრებო. ესე მეგობრებო, ჯობია. მეგობრებო, მარცხენა მხარეს შეხედეთ მწვანე ზოლია. ასე მეგობრებო, დააწვევით და კადრს ანელებს მეგობრებო, რადგან თუ რამე მოხდა და რაღაცა დაში დავეტაკე რაღაცა ეს აგოთხეს. ეხა მაგალითს გავაკეთე მეგობრებო, 2 წუთი დამელოდეთ. 2 წუთი და მარა სიტყვაზე ვიმბო. და მეგობრებო, ახლოს ვარ ხო? შემიძლია ასე გავიდე და ეს დრო მყოფნის მე ჩაოლებრივად და ასე შეგიძლია დაშოთ მეგობრებო. ონლაინში უფრო კარგი და სახალისოა. ასე მეგობრებო, ცოტა ჭედავს ჩვენი თამაში. ასე მეგობრებო, გავაგრძელოთ. აი, კიდე რამ დავეჯახე ამასაც. საერთოდ გვერდზე რო ჩაული ძალიან კარგია, მაგრამ ფრთხილად უნდა იყო, რომ ჩემს ავით არ მოვდეთ. ღმერთო, მაგრამ
ამ თამაშში არ მოვდით. წავიდე ხა ტურბოს ვაჭერ და მე უნდა ავიღო მეგობრებო ერთი ბილეთი რომელიც ჩემი საკუთრება არის ასე ვთქვა. ასე ვთქვა კი არ ჩემი საკუთრება. უკვე კიდე რამ დავეჯა ჰე. აი რა დავეჯა დავეჯახი ამასაც. ერთი ბილეთი ასაღები მაქვს მეგობრებო, სახლში წავედით. წავედით სახლში და ავიღოთ ბილეთი. ეს ბილეთი არის კარგი, დაგვიხმარება. რაღაცა ხდება მეგობრებო, გაშავდა ეკრანი. რაღაცა ხდება. მეგობრებო, გამოვიდეთ, არ გამოდის. გამოვიდეთ მაშინ. მეგობრებო და ახალა ჩავთვით. ნახოთ იზავს. აა მეგობრებო, არ შვრება რაღაც. თავდა თავიდან ჩავთავ მეგობრებო რაღაც არ ვარგა ასე ვთქვათ. აი მეგობრებო წავედით. აი სად არის თამაში აგერ? აი მეგობრებო გავაგრძელო თამაში, საწუხარო არა რომ გამოირთო, მაგრამ არა უშავს ჩემო ერთგულო მაყურებელო. ჩემო ერთგულო მაყურებლებო, დღეს მე გაჩვენებთ. შეიძლება დღეს არა, მაგრამ სხვა დროს გაჩვენებთ სხვადასხვა ვიდეოს, რომელიც შეიძლება ისე თამაშებს, რომელიც ადრე მე უკვე ნათამაშები მაქვს და აქედან ოსტატურად გეტყვით ყველაფერს, როგორ რა უნდა ითამაშოთ მეგობრებო და დავიწყოთ კიდევ ერთხელ. მომდევნო ვიდეოში კიდევ გეტყვით რაღაცებს. აი მეგობრებო, როცა არენას ვაჭერ. ოცე მეგობრებო, როცა არენას ვაჭერ. აი ეს ბილეთი უნდა მომცეს, ავიღოთ. ერთი ბილეთი ავიღეთ. აგერ მეგობრებო, ასე რაღაც უფასო მაქანას გვაძლევს, მაგრამ საჭირო ბევრი რამეა. ასე რაღაც ახალი ნომერი ხოიცით. აგერ მეგობრებო, ნახოთ აქ რა ხდება. გამოვიდეთ არ ვინა მეგობრებო, რადგან რაც არ მიდის საქმეები კარგად. დავატრიალოთ მეგობრებო და თქვენი იმედი მაქვს. იქნება ბილეთი, ამომივიდეს სამი. სამი ბილეთი რა მომივიდეს, ძალიან კარგი იქნება, მაგრამ არა და 2000. ამჟამად არ არის ცუდი, მაგრამ დავქნათ. არ გამოდის კარგად მეგობრებო, რადგან მე მეტი მჭირდება. მეგობრებო, მე მეტი მჭირდება. შეუტიოთ, კი არა, სულ შეტევაზე ვარ მეგობრებო და არ შემიძლია ამდენი. და წავიდეთ კიდევ 2000 უნდა მოვაგროთ. და 2000-იც არა, 1200 რაღაცა. რო გახდეს 10000 და მაქანა ვიყიდოთ მეგობრებო, რო არენაში ვითამაშო, კიდევ შეუტიოს ამბობ. პრიკოლი რა. წავიდეთ მეგობრებო, ასე. ჩაუვაროთ. მინიმუმ სამი მაქანა მინდა მეგობრებო, რო ვითამაშო არენაში ონლაინში. მეგობრებო და არ მინდა რაღაცა რომ მოხდეს. მაინც 75 გვაქვს მეგობრებო, 100-მდე დაგჭირდება. ეხლა უკვე და წავედით, აბა ნახოთ რა მოვა. ჩვენ ძველი მანქანა, ჩვენ ჯარტს. ნახოთ. ვაი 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 ვაი. ფრთხილად უნდა გასწორდეთ ხოლმე მეგობრებო. რადგან ეს ისეთი თამაშია, რომ ხანდახან ჭედავს, ასე ვთქვათ. ხარვეზები აქვს ამ, მაგრამ ეს არის კაი თამაში საერთოდ. ჯახი არა უშავს. მეგობრებო, 500 დაგვრჩა ასაგ
რომ მაქანას ვიყიდით, ჩემო ერთგულო მაყურებლებო. და ხა რა მოხდება? შეუტიოთ. მეგობრებო. კიდე შევშალე, როცა ვიტყვი შეუტიოთ, ეს კი შეტევა არ გამოდის. რამ წარმოიდგინეთ, რომ შეტევის მაგივრად სხვა რამის ვაკეთებ, ეს კაროლები რაღა არის. ტუზი, ვალეტი და რაღაცა იყო. ო, რამდენი ფულია, ბიჭო? ეს არის ტუზი და ვალეტი და ორი კაროლი. მეგობრებო, ამან მოიგო. ნუ დებილობა არის მაინც ყოველთვის. ყოველ შემთხვევაში არის ძალიან დებილობა და უტიო არა. არ შეუტიოთ. აი ეგრე. ჩემი ჯიბრი მაინც გავიტანე. ჩაუაროთ. ჩაუაროთ ქორია. მეგობრებო, ჩემი არხის დალაიქებაში და სრამეში მეგობრებო ძალიან კარგი იქნება რომ დალაიქოთ ჩემი ვიდეოები, ნახვებით მეტი მოაგროვოთ და კომენტარებში დამიწეროთ და ყველაზე რაც მთავარია არხი გამოიწეროთ. მეგობრებო, ჩემო ერთგულო მაყურებელო, დღეს ამ ბოლო თამაშით დაგემშვიდობებით და მომავალ შეხვედრამდე. მარა შეხვედრამდე რა. გავაგრძელები ხა ცას მეგობრებო. სხვა ვიდეოში. აგერ მეგობრებო, გავაგრძელებ. ზუსტად აი ამ წამიდან ვე სხვა ვიდეოზე მეგობრებო, შეხედეთ. დავაპაუზოთ. ხა მეგობრებო, გამორთავ და სხვა ვიდეოში ჩართავ.